Владимир Путин მათავა დაღიარა რომ საქართველოსში შემოჭრის გეგმა ომამდე ადრე ჰქონდა შემუშავებული. ასე აფასებს რუსეთის პრეზიდენტის გუშინდელ განცხადებას მართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გოკა გაბაშვილი. დეპუტატმა დღეს ჟურნალისტების შეკითხვებს გაზეთ Prime Time-ის პრესკლუბში უპასუხა. გაბაშვილი მეცხრე არხის ეთერში გუშინ გასულ რეპორტაჟსაც გამოეხმაურა. ამ სიუჟეტში ავტორი იმ პირებზე საუბრობდა, რომლებმაც სოციალური ქსელით გავრცელებული სიის მიხედვით 2008 წლის ომის დროს სახელმწიფო საზღვარი გადაკვეთეს. ამ სიაში გაბაშვილის გვარიც მოხდა. დეპუტატმა ქვეყნის დატოვების შესახებ ინფორმაცია კატეგორიულად უარყო. ვლადიმერ პუტინმა აღიარა ის რომ საქართველოსში შემოჭრის და საქართველოსზე თავდასხმის გეგმა იყო მის მიერ პირადად შემუშავებული, მის მიერ პირადად დამტკიცებული. ეს მან თქვა, რომ 2006 წლის ბოლოს, 2007 წლის დასაწყისში უკვე არსებობდა ასეთი გეგმა, რომლის მიხედვითაც და ეს იყო კიდევ ერთი აღიარება ალბათ ძალიან საინტერესო საერთაშორისო საზოგადოებისთვის და ყველასთვის, ვისაც ეს მოვლენები აინტერესებს, რუსეთის ინტერვენცია საქართველოში და რუსეთის აგრესიის ისტორია საქართველოში ვისაც აინტერესებს, მათთვის გააკეთა კიდევ ერთი აღიარება, რომ ეს გეგმა მოიცავდა საქართველოს სუვერენულ ტერიტორიაზე მოხალისეების, ეგრეთ წოდებული აპალჩენცების გაწვრთნას. მინდა მოგიწოდოთ, რომ აი ამ სიუჟეტის გამო მე ვიყავი საქართველოში არც ერთი წამით და არც ერთი წუთით არსად არ გავსულვარ და მთელი თქვენი სიუჟეტი იყო ამაზრზენი ტყუილი. და ეს არის ის საკითხი, რომელზედაც მე ძალიან ხშირად, კი არასოდეს არ გამიკეთებია კომენტარი არანაირ პერსონალურ თავდასხმაზე, იმით რომ თქვენ და სხვა მედია საშუალებები გაქვთ უფლება შეფასებითი მსჯელობის, 1000 რაღაცის თქმის, მაგრამ ხო 1000 რაღაცის თქმის, 1000 ტყუილის მოგონებისაც კი და ხშირად ასეთ რაღაცას ჩვენ როგორც ბეშტვით ასევე ელექტრონულ მედიაში ვხედავთ ხოლმე, მაგრამ ეს არის ის საკითხი, რომელზეც მე თქვენ გთხოვთ, გადაეცეთ თქვენს ტელევიზიას. მოგვიხადოთ თანაზომადი ბოდიში, ზუსტად იგივე საეთერო დროს.